შეიძლება თუ არა დავა გააჩინოს ინვესტორსა და სახელმწიფოს შორის სასამართლოს მიერ გადაწყვეტილმა სამოქალაქო დავამ. საერთაშორისო საჯარო სამართალი აქვს. საერთაშორისო საჯარო სამართალში სახელმწიფო გამოდის როგორც ერთი სუბიექტი. ნებისმიერი მისი ორგანოს, მათ შორის სასამართლოების ქმედება არის მიემართება, შეერაცხება სახელმწიფოს როგორც ერთიან სუბიექტს. შესაძლებელია ეშმაკურად მოხდეს ამ სისტემის ბოროტად გამოყენება და ყველაფერი მოიტანეთ, ჩადეთ ყველაფერი საქმე, არ შეგზღუდავთ და ბოლოს რასაც მინდა იმას გადავწყვეტ მაინც. ხო, რასაც გინდა გადაწყვეტ, მაგრამ ამას უნდა ქონდეს დასაბუთება და ამ დასაბუთებაში თუ აშკარა გეფები არის, ანუ აი ერთი ფაქტიდან მეორე დასკვნაზე ისე ხტები, რომ რაღაცა არსებით ისეთ ფაქტებს გამოტოვებ, რომელიც საქმეში იდო და აშკარად აი ეს დასკვნა აქედან არ გამომდინარეობს არც ერთი რაციონალური, ლოგიკური მსჯელობით. მე უნდა ვიცოდეთ რისი უფლება მაქვს მე როგორც ინვესტორს და ამ უფლებაში რა ტიპის შემოჭრა განიხილება უფლების დარღვევად და მერე ვთქვათ მაგალითები, აი რა არის ეს შემოჭრა.